Opozitsionerma Gia Tortladzem, romelic tsarslulshi tavadats natsionaluri mozraobis tsevri iqo, qopil tanapartil siptkhilisken mouzoda. Misi tkmit amis sakmao mizezits khonda. Vitsod me ro natsional mozraobashi arapatievden amas, asvkat aim saktsils. Araperi ar utkvaps meti. Tkva rom me amomivida qelshi, me agar shemizlia viqo akada, moqlet me viqavi ikteli ragatsebit, no zalyan moqle sitqva tkva khotashi. Josep Jandieri, ნაციონალური მოძრაობის წევრი მისი დაარსების დღიდან იყო. Სწრაფი რეაგირების სამსახურის უფროსი რევოლუციაში აქტიურ მონაწილეობას იღებდა. 2003 წელს ის საზღვარგარეთიდან მეგობრების რჩევით ჩამოვიდა. ჩამოიყვანეს საზღვარგარეთიდან. ეტლეთის კარიშვილმა, კემულარიებს, შვილებმა, კემულარიან დაურეგეს, აი ჩამოდი, რევოლუცია არის, ჩააყენეს და ტელევიზორებში სულ სოსოს ბრძოლა და გაგიჟებული ვიყავი, შეშინებული ვიყავი. Რაღაცა მოუვიდო და სულ ეგ იბრძოდა, სულ ეგ იყო მაგათთან, აღარც ახლი, აღარც კარი, აღარც ოლი, აღარც შვილი, აღარავინ აღარ ახლოვდა, სულ მაგათთან იყო. Თუმცა დროთა განმავლობაში იოსებ ჯანდიერი ხელისუფლებაში მოსულ მეგობრებს თანდათან ჩამოშორდა. 2008 წლის 5 ნოემბერს კი ხელისუფლებისადმი უარყოფითი დამოკიდებულება საჯაროდ გამოხატა. Მისი პროტესტი შეუმჩნეველი რომ არ დარჩენილა, იოსებ ჯანდიერი იმავე საღამოს მიხვდა. Სახლში დაბრუნებისთანავე მას ყოფილი თანაგუნდელი დაუკავშირდა. Სახლში რომ დაბრუნდა, თქვა რომ ალბათ დამიჭერენო. Ну, ნახევრად ხუმრობით, ახლა ჩვენ დაძაბვას ცდილობდა რომ ავერიდებინეთ და მაგრამ მაინც ეტყობოდა რომ გრძნობდა რომ ეს ასე მოხდებოდა. შემდგომ მამას მოყვა უკვე მისი მეგობრის ზარი, მან დაარეკა და უთხრა რომ სოსო შენ ხარ ასაყვანთა სიაში, შენ შესახებ დამირეკა პროკურორმა და რატომ ქენი ეს არ უნდა გექნა ხომიცი რომ არ გაპატიებდნენ. 7 ნოემბერს ხელისუფლებამ გაერთიანებული ოპოზიციის მიტინგი ძალის გამოყენებით დაშალა. Მომდენო დღეებში მიტინგის მონაწილეები ზოგი დააპატიმრეს, დაახლოებით 500-მდე ადამიანი კი დააჯარიმეს. იოსებ ჯანდიერის მეუღლის ბინა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის წარმომადგენლები 13 ნოემბერს მიადგნენ. ჯანდიერის ცოლის და სესილი გიორგაძე სამართალდამცავების სტუმრობისას სახლში იმყოფებოდა. Დედას ჰქონდა კარი ღია. მოვიდა ერთი ქალბატონი, შემოვიდა, ისე დაუკითხავად, რომელსაც მოყვა 10, შეიძლება 12 კაცი. Იყვნენ აბსოლუტურად უფორმოდ, საბუთიც არ უჩვენებიათ, მაგრამ მე ძალიან მოვთხოვე, რომ ეჩვენებინათ. Სოდის წარმომადგენლები ოთახებში გადანაწილდნენ და იოსებ ჯანდიერის ძებნა დაიწყეს. Პოლიციელები იმ საძინებელში შევიდნენ, სადაც ჯანდიერი იმყოფებოდა. დავინახე, რომ შეაცურეს რაღაცა ოთკუთხედი, ვერცხლისფერი, ყვიროდით რა გინდათ, რა ხდება, რა შეასაქმე. თვითონ ცდილობდნენ, რომ რაც შეიძლება არ ელაპარაკათ და გაჩუმებულები ყოფილიყვნენ და ჩვენც გვაჩუმებდნენ. Და მათი ჩვენ ოჯახში ყოფნა დაახლოებით 5 საათს გრძელდებოდა. Ანუ ბოლომდე დაგვღალეს, დაგვატერორეს, რაღაცნაირად იმოქმედეს მორალური ზეწოლა, რასაც ქვია და ჩრკა სამართალდამცავები ვიდეოკამერით აფიქსირებდნენ. Ანუ ძალიან ზედაპირულად, რამოდენიმე ვაზაში, რამოდენიმე ჭიქაში თვითონაც ეზარებოდათ, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ სწრაფად უნდოდათ მიზნამდე მისვლა. Შემდგომ სულ ბოლოში შევიდნენ საძინებელ ოთახში და გამოაღეს
პატარა კარადის ერთი უჯა იქიდან მობილური და პირადობის მოწმობა მოიღეს სოსოსი და შემდგომ უკვე აწია ბალიში და უი აქ ყოფილა ეს რეპლიკა და ნუ ამაზე უკვე შევიშალე რომ იტყვიან და ჩხეკის დამსწრების მოწვევაზე იოსებ ჯანდიერმა უარი განაცხადა. ადვოკატის მერაბ ჩიქოვანის თქმით ჩხეკის დამსწრეთა მოწვევას არავითარი აზრი არ ჰქონდა. დამსწრის მოწვევაზე საქმის მასალები და თვითონაც განაცხადა ეს სასამართლოზე რომ მან უარი განაცხადა. Мотивация ძირითადად იყო იოსებ ჯანდიერის ის რომ მას პრაქტიკულად იცოდა რომ დააკავებდნენ ის ას ვერ ხედავდა დამსწრეების მოწვევაში ანუ მოქალაქეების მოწვევაში და ასევე ვინაიდან სოდის თანამშრომლები მისი განმარტებ შეიჭრნენ პრაქტიკულად მის ბინაში მას ყავდა იქ ორი ცირეწლოვანი შვილი და არ უნდა რომ ბავშვებს გარკვეული ფსიქოლოგიური სტრესი განეცადათ როგორც მეუღლე იხსენებს ჩხეკისას პოლიციელები იოსებ ჯანდიერის მიტინგზე გამოსვლის დეტალებით დაინტერესდნენ. აი ამ კაცმა კითხა, რამდენჯერ იყავი, სულ ერთხელ იყავი მხოლოდ მიტინგზეო და მოუკიდა სიგარეტს. ანუ ნერვიულობდნენ თითქოს თუ ესეც თამაში არ იყო და სასო პასუხობდა ერთხელ, სულ მხოლოდ ერთხელ. ნარკოტიკული ნივთიერების ამოღების შემდეგ იოსებ ჯანდიერი მოდულის შენობაში გადაიყვანეს. ჩატარებულმა ექსპერტიზამ ჯანდიერის სისხლში ნარკოტიკული ნივთიერება ვერ აღმოაჩინა. ასევე დადგინდა, რომ იგი ნარკომანი დაავადებული არ ყოფილა. მოდულის შენობაში მისი მიყვანის შემდეგ მისივე განმარტებით განხორციელდა მასზე როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური ზეწყო. გარკვეულწილად ეს მოდიოდა შესაბამისი პირებისაგან სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტში, როგორც თვითონ განმარტა ჩემმა დაცვის ქვეშ ყოფმა. Да, ასევე მას განუმარტეს, რომ ხომ იცი, რისთვის აქ მოგიყვანეთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ჯანდიერის საქმე დეტალურად შეისწავლა და სასამართლოში მისი დათვა ითავა. როგორც სისხლის სამართლის საქმედან გაირკვა 13 ნოემბრის დილას, ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომელმა უჯმაჯურიძემ გადამოწმებული ოპერატიული ინფორმაცია მიიღო, რომ ჯანდიერი სახლში ნარკოტიკულ ნივთიერებას ინახავდა. ინფორმაციის მიღებიდან რამდენიმე საათში კი ჯანდიერი დააპატიმრეს. ინფორმაციის მიღების შემდეგ აუცილებლად უნდა მომხდარიყო ამ ინფორმაციის დამუშავება. დამუშავების ქვეშ იგულისხმება ის, რომ ხوار ქონდა საიდან ჯერ პირველი სკოლისა, ვისგან შეიძინა, ვისგან იძენდა ამ ნარკოტიკს. ან ხوار ქონდა იოსებ ჯანდიერის მხრიდან ნარკოტიკების პერიოდულ შეძენას ადგილი. შემდგომში რისთვის სჭირდებოდა ეს იოსებ ჯანდიერს? ეს ინფორმაცია გარკვეულწილად სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტს ნამდვილად უნდა ჰქონოდ. მაგრამ როგორც საქმის მასალების ჩანს, ამით არავინ არ დაინტერესებულა. პირდაპირ მიაკითხეს იოსებ ჯანდიერს და თურმე მას ამოუხეს ნარკოტიკულ ნივთიერება უკვე შემდგომში, როგორც ექსპერტის დასკვნა არსებობს ერევანში. თუმცა როგორც იოსებ ჯანდიერის დედა ნინო საბანაძე აცხადებს, პოლიციელები მისი შვილით 13 ნოემბრამდე სოჩი ოპერატიული ინფორმაციის შესვლამდე დაინტერესდნენ. 10 ნოემბერს მას ორი პოლიციელი ესტუმრა. და არჩევნებისათვის მზადების მოტივი ჩვილის ადგილსამყოფელი დაინტერესდა. მე ვთხარი რა შეასაქმე. მითხარით მეთქი, რატო გაქვთ ასეთ გართულება სოსოზე მეთქი, მე ვთხარი და არაფერი, არაფერიო და გავარდა. არაფერი აღარ უთქვია და გავარდა და წავედნე. წავედი ვიკითხე მეზობლებთან მეთქი. აპა მილიცია თუ დადიოდა? არა, მილიციას რა უნდადაო? ახლა მე ვხდი იმ წუთში და იმ წუთში გადმოურეკე ამათ ოჯახში დავრეკე, რომ ასე მილიცია იყო მოსული მეთქი, მე უთხარი და სოსოს ამბავი აინტერესებდა ძალიან მეთქი და რაშია საქმე მეთქი. მიუხედავად მრავალი გაფრთხილებისა, ჯანდიერმა თბილისი არ დატოვა. 6 წელიწადი იმუშავა მაგათთან და იცოდა ახლა რომ რა გაქცევა, რის გაქცევა, არც გაიქცა, არც დაიმალა, არაფერი ვაშკაცურად დახვდათ სახლში. იცოდა რომ უნდა მოსულიყვნენ. მაგრამ დახვდათ სახლში ვაშკაცურად და კაცურად. უთხრათ კიდევაც რომ რატო დამიდეთო ეს წამალიო? იარაღი მაინც დაგედო თუ წამალი რატო დამიდევით? დანიშნულობა ხომ? იმიტომ რომ იარაღის თურმე უფრო ნაკლები წლებია, 3 წელია და მაგი ნარკომანია უფრო ბევრ წლებს და ბევრი წლები უნდათ რომ მიეცოცოს. ჩატარებული ექსპერტიზის თანახმად ჯანდიერის საწოლიდან აღებული ნივთიერება 1 გრამამდე კუსტარული წესით დამზადებული ჰეროინი აღმოჩნდა. სოჩი უთქვიათ, რომ აიო, თავიდან 3 იყოვო ეს ნარკოტიკული ნივთიერება, მაგრამ ჩვენო დავწერთ, რომ 2-ია მინარევი და
ერთია ნაღდი ნივთიერებაო და აი ესო პატივისცემა არისო შენიო. ესე იგი პატივისცეს რომ ჩაუდეს და უშვათ სამი და ჩაუწერეს ერთი. აღმოჩნდა რომ პიროვნება ნარკომანი არ არის. აღმოჩნდა რომ ზემოქმედების ქვეშ არ არის. ანუ არ არის ეს პიროვნება ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებელი. მაშ რატომ შეიძინა პირველი სკოლისა და შემდგომში რატომ ინახავდა ამ ნარკოტიკულ ნივთიერებას? ამაზე ნამდვილად ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად თავი არავის არ შეუწუხებია და დღემდე ეს კითხვები პასუხს გაუცემია. იოსებ ჯანდიერის გასამართლება 2008 წლის 29 თებერვალს საქალაქო სასამართლოში დაიწყო. მოსამართლე ბადრი კოჭლამაზაშვილმა ოჯახის წევრების დაკითხვა, რომლებიც ჩხრეკას ესწრებოდნენ, საჭირო დარჩათვალა. ამწუხაროდ სასამართლო მიიჩნია, რომ ამ ადამიანებს მნიშვნელოვანი რაიმე ვერ ექნებოდათ საქმეში სასამართლოსთვის და მათ დაკითხვას საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენის მიზნით რატომღაც მიზანშეუწონელი იყო მათი დაკითხვა. სასამართლო პროცესზე მოწმეთ მხოლოდ ორი პოლიციელი დაიკითხა. სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებმა თეიმურას ყოლბაიამ და ზაზა კვირიკაშვილმა ნარკოტიკის ამოღება დაადასტურეს. მათ მოუწიათ სასამართლოს წინაშე პასუხის გაცემა ყველა იმ ლოგიკურ კითხვაზე, რაც თავის დროზე არ იქნა გამომძიებლის მიერ დასმული, არაფერი არ ახსოვდათ. რა თანმიმდევრობით ჩატარდა ჩხრეკა, როგორ ჩატარდა ჩხრეკა, ვინ დახვდა ოჯახში, გარკვეულწილად სად იყო საძინებელი ოთახი, ანუ რომელ მხარეს იყო საძინებელი ოთახი, ეს აბსოლუტურად არ ახსოვდა. ტარდებოდა თუ არა ვიდეო გადაღება, იყო ასეთი პასუხი, ვერ გეტყვით, შეიძლება ტარდებოდა, შეიძლება არა, ოპერატიულ თანამშრომლებს ეს არ ახსოვდათ არაფერი, თუმცა მათ ძალიან კარგად ახსოვდათ ის გარემოება, რომ ნამდვილად იყო იქ ნარკოტიკული ნივთიერება. განსაჯელმა იოსებ ჯანდიერმა სასამართლო პროცესზე თავი უდანაშაულოდ ცნო და მისი დაკავების მიზეზად საპროტესტო აქციაზე გამოსვლა დაასახელა. მან სასამართლოს ასეთი ჩვენება მისცა: ჩემი ინტერესი აქვს მხოლოდ ვანო მერაბიშვილს და პეტრე ცისკარიშვილს და კოტე კემულარიას. მე გახდით პეტრე ცისკარიშვილის მეჯვარე, ხოლო კოტე კემულარია ჩემი შვილის ნათლია არის. 2007 წლის 7 ნოემბერს ვიმყოფებოდი მიტინგზე, რა დროსაც შეხვდი გია თორთლაძეს, რომელსაც განუცხადა, რომ არ მსურდა ნაციონალური პარტიის წევრობა, რის გამოც 15,000 ადამიანმა ჩემი ნაბიჯი ოვაციებით და ტაშით აღნიშნეს. მიტინგზე დავყავი დაახლოებით 2 საათი, შემდეგ დავბრუნდი სახლში და მას შემდეგ გარეთ არ გამოვსულვარ. იცით ახლა თქვენი სასამართლოს მონაცემები, რომ იქ პრაქტიკულად მოწმეები არ არიან, ნარკოტიკული მოქმედების ზემოქმედება არ დაუდგინდა, მოხმარება არ დაუდგინდა, აფერ დაუდგინდა უკაც რა, საბოლოო ჯამში დაუდგინდა ის, რომ ჩაუდეს ჯიბეში და ერთმა ვინ ჩაუდა, ერთმა ჩაუდა, მეორე მამოუღო. რა თქმა უნდა პოლიტიკური პატიმარია, იმიტომ რომ პოლიტიკური ნიადაგზეა დაკავებული და რომელსაც თან ახლავს შურის ძიება ნამდვილად. ეს არის შურის ძიება, ეს ვერა პატიეს, რომ მან დატოვა მათი რიგები. ჯანდიერმა სასამართლოზე პოლიციის მხრიდან ცემის ფაქტიც დაადასტურა. საწოლიდან ნარკოტიკული ნივთიერების ამოღების შემდეგ გადამიყვანეს მოდულის შენობაში. მოდულის შენობაში მომაყენეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. მითხრეს კიდევაც: იოსკა, ხომ იცი აქ რატომ ხარო? დაახლოებით 17 დღეში უმიზეზოდ სპეცეტაპით გადამიყვანეს რუსთავის მე-6 საპყრობილეში. მომათავსეს ისეთ საკანში, სადაც სასჯელს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის იხდიან. თუმცა სასამართლო პროცესზე ჯანდიერმა თავისი უდანაშაულობის დამტკიცება ვერ შეძლო. სასამართლომ სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის წარმომადგენლების ჩვენება სარწმუნოდ მიიჩნია და იოსებ ჯანდიერს დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვისთვის 8 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სააპელაციო სასამართლომ საქალაქო სასამართლოს განაჩენი ძალაში დატოვა. სახალხო დამცველმა სოზარ სუბარმა ჯანდიერის საქმე ოჯახის თხოვნის შემდეგ შეისწავლა. 2007 წლის ანგარიში ჯანდიერის საქმე შევიდა და მას სუბარმა პოლიტიკური დევნილის სტატუსი მიანიჭა. 7 ნოემბრის მოვლენების შემდეგ ხელისუფლებამ ოპოზიციასთან მოლაპარაკებები გამართა. ერთ-ერთი განსახილველი საკითხი პოლიტპატიმრების განთავისუფლება იყო. პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ნინო ბურჯანაძეს და ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ოპოზიციამ იმ 50-მდე მოქალაქის გვარი წარუდგინა, ვისაც პოლიტპატიმრება თვლიდა და მათი გათავისუფლება მოითხოვა. და პირდაპირ ვადებდით გვარებს, ხო ვერ მომდა ეს ამ კაცს რა გინდა? ეს ხო ფაქტია, რომ ეს ყვილა დაჭერდა, ეს ყვილა. იმ დღეს ხოთაშვილს 5 ადამიანი განთავისუფლდა. როცა მივედი და თქვი, ესე მივედი თან გვარამდე, თქვი ეს შოშო ჯანდიერი, მე ვიციო ყვილა დაჭერილი, დაიჭირეთ, იმიტომ რომ ეს ბოკერემ პირდაპირ თქვა რა, მაქსოსის საჩვენ არ გაუ. ეგ არის გამორიცხული, ყველა შეიძლება გავუშვათ მაგის გარდა. და რატომ მეთქიდა? იმიტომ რომ შე არიციო რომ ეგ ნარკომანი, მე ხომ არ ვიცი პირდაპირ მის შეგამბავ. არანაირად. და თუ იცოდით მეთქი აქამდე, რატო ყავდათ იქ მობილური ჯგუფის ხელმძღვანელთან თქვენ, რატო იყო მეთქი ხა დღეს 2 დღეში გახდა ნარკომანი?
ხო, აი ეს პასუხს ვერ მიძერცებს, რა პასუხი გაქცეს მაგ დროს. მოგეთ კატეგორიულად, აი ეს ამბობს კატეგორიულად გეუბნებით რომ მაგ კაცს ჩვენ არ გავუშვებთ. გათავისუფლებულ პოლიტპატიმრების სიაში იოსებ ჯანდიერი არ მოხვდა. მალე წელიწადი გახდება, რაც ის რუსთავის საპატიმროში იხდის სასჯელს. ჯანდიერის მცირეწლოვან შვილებს უმუშევარი მეუღლე ზრდის. თუმცა ოჯახი იმედოვნებს, რომ უდანაშაულობის დამტკიცებას ქართულ სასამართლოში თუ არა ევროპულ სასამართლოში მაინც შეძლებენ.